ეს არის იმიტაცია თუ რამოს ის ადამიანს იმ შემთხვევაში თუ არ აგვაქვს დამეცება და წყალზე ან ელექტრომოწყობილობის корпуზე გადმოვიდა ელექტროენერგია. ეს არის BeSafe-ის საერთაშორისო ორგანიზაციის იმიტირებული ვიდეო, სადაც ჩანს ადამიანზე დენის გადმოსვლა. გამაცხელებელში გაფუჭდა გამაცხელებელი ელექტრო ეგრეთ წოდებული დენი, სპირალი და მოხდა დენის გადმოსვლა წყალში, ხოლო წყლიდან ადამიანზე. ამ შემთხვევაში ხდება ადამიანის ჯანმრთელობის დაზიანება ან უარესი გარდაცვალება. მაგრამ თუ ჩვენ გვაქვს დამეცება, ამ შემთხვევაში მოხდება დენის გადატანა დამეცების კონტურში, ხოლო დამეცების კონტური განმუხტავს მას ნიადაგში. ამიტომ ვამბობ წინა ვიდეოებშიც და ახლაც, რომ დამეცება ეს არის სიცოცხლის გარანტი. მაგრამ არსებობს ალტერნატივა, თუ არა გვაქვს ჩვენ დამეცების მოწყობის საშუალებები, ეს არის დიფერენციალური ამომრჩეველი. ხოლო აბანოს პირობებში, როდესაც გვიწევს წყლის მოხმარება, აუცილებლად გამაცხელებელი უნდა გამორთოთ. თუმცა არის შემთხვევები, ეგრეთ წოდებული წყლის პომპები, წნევის პომპები. ესეც ცალკე პრობლემა არის, მაგრამ დიფერენციალური შეძლებს ჩვენ დაცვას ამ შემთხვევაში. არსებობს დამიწების სამი გავრცელებული ვარიანტი, ეს არის ერთჩხირიანი, სამკუთხა და ხუთკუთხა დამიწება. ერთჩხირიანს იყენებს ენერგოკომპანიები ბოძების და სამიწებლა და თავისი მრიცხველების გარადებისთვის. ვიზუალურად გამოიყურება აი ასე, ხოლო სახლის პირობებში შეგიძლიათ მოაწყოთ აი ამ ფორმით. რაც შეეხება სამკუთხა დამიწებას, გამოიყურება აი ასეთი ფორმით, ესე უნდა მოაწყოთ, ხოლო სახლის პირობებში შეგიძლიათ მსგავსად მოაწყოთ. არსებობს დამიწების მოწყობის სტანდარტული ზომებიც, მაგრამ ასევე არის არასტანდარტული სიტუაციები, როდესაც ნიადაგი არის სხვადასხვა ფორმის, გამტარუნარიანობის არ მქონე, საჭიროებს დამატებით სიღრმეებს და ასე შემდეგ. ჩვეულებრივ ელექტრიკებს არ აქვთ ლიცენზია დამეცების მოწყობის, აქვთ გამოცდილება, აქვთ თეორიული და პრაქტიკული სამუშაოების, მაგრამ როგორც ასეთი ლიცენზია არ აქვთ. ცალკე გაიცემა დამეცების ლიცენზია და სპეციალისტები ახდენენ მის მოწყობას, რა დროსაც ხდება მისი შემოწმება და სერტიფიკატის გაცემა. დამიწება ეს არის, განმეორდეთ, უსაფრთხოების გარანტია ელექტრომოწყობილობებში და უკვე თითქმის ყველა საჯარო თუ კერძო სექტორში აუცილებლად მოთხოვნადი გახდა, ითხოვენ და გიერჩევთ სახლის პირობებშიც, ვისაც არ აგაქვთ, დაუყოვნებლივ მიმართოთ და მოაწყოთ დამიწება. ალტერნატივა, გაითვალისწინეთ, არის დიფერენციალური ამომრთველი.